თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს წევრს გიორგი რჩეულიშვილს საბჭოდან არ უშვებენ. ეს გადაწყვეტილება აკადემიური საბჭოს წევრებმა დღეს გამართულ სხდომაზე მიიღეს. პროფესორ როინ ჭიკაძის განცხადებით რჩეულიშვილს წასვლაზე უარი მის პროფესიული გამოცდილების გამო ეუბნებიან. მისივე თქმით რჩეულიშვილის წასვლის საკითხი მანამდე არ განიხილება, სანაც სხდომას თავად გიორგი რჩეულიშვილი არ დაესწრება. რჩეულიშვილის განცხადების დაუკმაყოფილებლობის მიზეზებს ვერ ხედავს საბჭოს წევრი გიული ანდრონიკაშვილი. იგი არ გამორიცხავს, რომ საბჭოს წევრების ამ გადაწყვეტილების მიღმა სხვა გეგმები იმალებოდეს. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო პროფესორ გიორგი რჩეულიშვილმა აკადემიურ საბჭოს თანამდებობის დატოვების შესახებ განცხადებით 24 აპრილს მიმართა. მას შემდეგ კი საბჭოს სხდომა დღეს პირველად გაიმართა. აკადემიური საბჭოს წევრებმა მიიჩნიეს, რომ გიორგი რჩეულიშვილი არის ერთ-ერთი დარჩენებული პროფესორი ჩვენი უნივერსიტეტისა და ენანებათ მისი აკადემიური საბჭოს წევრობიდან გაშვება. დღეს თვითონ არ ესწრებოდა და როცა მობრძანდება, მაშინ კვლავ განვიხილავთ მის განცხადებას. იმ მიზეში ვერ გავერკვია რა მიზნით უნდათ მაინც რჩეულიშვილი იჯდეს იქ 2 საათი საბჭოს სხდომაზე. აი ის ვერ გავარკვია რა მიზეზით, რა მიზნით უნდათ რჩეულიშვილის დატოვება საბჭოში. ადამიანს თუ არ და მე ის კი გამიკვირდა, ახლა რო არ მომიდეს მეთქი საბჭოს წევრობა და გასვლა მომდეს, არ უნდა გამიშვათ მეთქი. არ მინდა თქვა დროვ კარგო მარტო აი ჯდომაში. და თუ ეს თანამდებობა მნიშვნელოვანია და უფრო დიდ პროცესებში უნდა მიიღო მონაწილეობა, ყველა პროცესში, რაც უნივერსიტეტში ხდება, ყველა პროცესში, მაშინ ეს ძალიან რთულია და ჩვენ დიდ მოვალეობას გვაკისრებს და ეტყობა ეს ეგენი არ აკისრებენ ამ მოვალეობას, არ გვაკისრებენ ჩვენ და ჩვენი მოვალეობა რომ იქ დასწრება და რაღაცა ორი სიტყვის თქვა და